ახალი ექვსე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ჯაბა გაბიტაშვილის გარდაცვალების ფაქტს თავდაცვის უწყება ეხმაურება საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს. რიგითი ჯაბა გაბიტაშვილის გარდაცვალების გამო და სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიებას სამხედრო პოლიცია აწარმოებს. ამ ეტაპზე მთავარ ვერსიად თვითმკვლელობა განიხილება. შესწავლილი და შემოწმებული იქნება უბედური შემთხვევის ყველა გარემოება და დეტალური ინფორმაცია საზოგადოებისთვის გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. გარდაცვლილი სამხედრო მოსამსახურის დაგზავნასთან დაკავშირებით ყველა საჭირო საქართველოს თავდაცვის სამინისტრო დაფარავს წერია თავდაცვის უწყების სპეციალურ განცხადებაში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. ჯარში წვევამდელი დაიღუპა გუშინღამი. ცნობილი გახდა, რომ ცხეთაში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა წვევამდელი 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილი. თავდაცვის სამინისტრო დაღუპულის ოჯახს ტელეფონით აცნობა, რომ ახალგაზრდამ თავი მოიკლა. სატელეფონო ზარის შემდეგ დაღუპულის ოჯახს პირისპირ თავდაცვის სამინისტროს არც ერთი წარმომადგენელი არ დალაპარაკებია. დაახლოებით 4 საათის განმავლობაში დაღუპული წვევამდელის ოჯახის წევრები პროზექტურასთან იმყოფებოდნენ და ცხედრის ნახვას ითხოვდნენ. გარდაცვლილის ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და საეჭვო დეტალებზე საუბრობენ.